გამარჯობათ მეგობრებო. მე ლადო ვარ, ეს ჩემი არქია. უძრავ ქონებას ვარეკლამებ. მოვედი ახლა ზედა ისანის ტერიტორიაზე. აქ იყიდება მიწის ნაკვეთი ზედ ძველი სახლი. პატარ-პატარა სახლებია ეზოში. უნდა დაინგრეს, რა თქმა უნდა. საკმაოდ დიდი ეზოა. მაგრამ აი ესეთი ხოხური პატარ-პატარა სახლები დგა ეზოში. ზედა ისანი, ზედის მეტრო მშენის დასახლებაა რა თითქმის. აი ესეთი ეზო აქვს პატარ-პატარა ხოხებით. აი ესეთი დასანგრევი სახლი. შეიძლება აშენება რაღაც ის აქვს.